დაფიქრებულ ხარ, სად გადის ზღვარი რეალობასა და ილუზიას შორის? რა მოხდება, თუ ეს ყველაფერი, შენი სახლი, ცა და შენი სუნთქვაც კი უბრალოდ სიმულაციური კოდია? შეხედე შენს ხელებს. შესაძლოა ეს არ არის ხორცი და სისხლი. შესაძლოა ეს უბრალოდ მონაცემთა ნაკადია. იქნებ როდესმე გქონია დეჟავუ? ამბობენ, რომ ეს მოგონებაა, მაგრამ რა მოხდება, თუ ეს სისტემური ხარვეზია? ხარვეზი, როდესაც სერვერი გადაიტვირთა. იქნებ ვიღაც გვაკვირდება, იქნებ ვიღაც გვიყურებს ეკრანს მიღმა. და თუ ახლა თვალებს დახუჭავ, დარწმუნებული ხარ, რომ კვლავ გაიღვიძებ.